28-29 აპრილს თბილისის საავტორო უფლებების ევროპულ კომიტეტს უმასპინძლებს. Შეხვედრები ავტორთა და კომპოზიტორთა საზოგადოების საერთაშორისო კონფედერაციის ეგიდით ტარდება. Ამ საკითხთან დაკავშირებით ღონისძიების ორგანიზატორებმა მედიის წარმომადგენლებს პროექტის დეტალები და გეგმები გააცნეს. Როგორც პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი, მსგავსი მასშტაბის პროგრამა საქართველოში პირველად ტარდება. ევროპულ კომიტეტზე მომხსენებლები საავტორო უფლებების სფეროში მიმდინარე გლობალურ საკითხებს განიხილავენ. Comitetul განიხილება Europis მასშტაბით საავტორო უფლების სფეროში არსებული პრობლემები, ის გამოწვევები, რაც დგას ჯერ კიდევ და ასევე რეგიონში და კერძოდ ჩვენს ქვეყანაში არსებული პრობლემატიკაც. Ამ ღონისძიების თბილისში ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ჩვენს ქვეყანაში საავტორო უფლებების დაცულობის გაზრდას, მისი მნიშვნელობის გაზრდას და მომავალში უზრუნველყოფს იმას, რომ საავტორო უფლებები კიდევ უფრო კარგად იყოს უზრუნველყოფილი. Ჩვენ საქართველოში სრული წარმომადგენლობით ჩამოვედით. Კომიტეტის სხდომაზე საუბარი გვექნება ავტორთა უფლებების დაცვაზე, როგორც ინტერნეტში, ასევე მის გარეთ. Განვიხილავთ მუსიკალურ, აუდიო და ვიდეო რეპერტუარების დაცვის მექანიზმებს. Ავტორთა უფლებების დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამიტომაც განსაკუთრებულ შესწავლას საჭიროებს. Tbilisi ეროვნულ ახალგაზრდულ ფორუმს მასპინძლობს. Კონფერენციას საქართველოს პარლამენტის, ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის, ადგილობრივი არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ღონისძიების მონაწილეებმა მოზარდებისა და ახალგაზრდების განვითარების აუცილებლობა და ამ მიმართულებით ინვესტირების გაზრდის მნიშვნელობა განიხილეს. Ფორუმის ფარგლებში მომხსენებლებმა ეგვიპტის მაგალითზე მოსახლეობისა და განვითარების საერთაშორისო კონფერენციის სამოქმედო პლატფორმის განხორციელების სამომავლო პრიორიტეტებზე ისაუბრეს. Სახელმწიფო და სათანადოდ ზრუნავდეს მთავრობა, პარლამენტი, ყველა შესაბამისი სტრუქტურა იმისთვის, რომ ახალგაზრდებს მიეცეთ საკუთარი შესაძლებლობების რეალიზების საშუალება. Პირველ რიგში მათთვის ხელმისაწვდომი იყოს შესაბამისი ძალიან ასე ვთქვათ მაღალი დონის განათლება, ხელმისაწვდომი იყოს ჯანდაცვა, მათი სულიერი თუ ფიზიკური განვითარებისთვის იყოს ქვეყანაში პირობები, იმიტომ რომ როგორი იქნება ჩვენი ქვეყანა ხვალ, როგორი იქნება საზოგადოება, ეს მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ ზრუნავთ ჩვენ ახალგაზრდებზე. Გაზრდილი ინვესტირება ახალგაზრდების განვითარებაში, მათ ჯანმრთელობაში, მათ განათლებაში არის გადამწყვეტი მნიშვნელობის. Დღევანდელი ახალგაზრდული ფორუმი არის გაეროს მოსახლეობის ფონდის ვალდებულების გამოხატულება. Ხელი შეუწყოს ახალგაზრდებს, რომ მიიტანონ თავიანთი საჭიროებები გადაწყვეტილების მიღების დონეზე. Სწორედ ეს არის მულტისექტორული ფორუმის მიზანი, რათა ახალგაზრდების უფლებები და საჭიროებები სრულად იყოს გათვალისწინებული ქვეყნის მომავალი მდგრადი განვითარების პროცესში. Ახალგაზრდების ხმას გავიგებთ იმ პრობლემებზე, რასაც ჩვენს ორგანიზაციაშიც UNFPA-ის მხარდაჭერით ძალიან დიდი ხანია დისკუსიები გვაქვს ამ თემებზე, წერთ რეზოლუციებს და ეხლა სწორედ მოხდება იმ გადაჭრის გზებზე დასკვნების გამოტანა, არამარტო ახალგაზრდებში, არამედ მთავრობის წარმომადგენლებთან და სხვადასხვა ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ერთად და სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ღონისძიება, როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი ქვეყნისთვისაც. Ფილოსოფოს თამაზ ბუაჩიძის 85 წლის თავისადმი მიძღვნილი სამეცნიერო კონფერენცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა მეცნიერის ღვაწლზე ისაუბრეს და მისი ნამუშევრები განიხილეს. Როგორც ცნობილია, თამაზ ბუაჩიძე რამდენიმე წიგნისა და მონოგრაფიის ავტორია. ღონისძიებას უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. Ის იყო გამორჩეული თავისი ფილოსოფიური აზროვნებით, თავისი ადამიანობით და ის ასწავლიდა ისეთ საგნებს უნივერსიტეტში, როგორცა სიცოცხლის ფილოსოფია, როგორცა ნიცშეს მოძღვრება, შოპენჰაუერი, კირკეგორი და ამიტომ ძალიან დიდი დაინტერესება იყო სტუდენტების მხრიდან და არა მხოლოდ სტუდენტების მხრიდან. Მთელი უმაღლესი სასწავლებლებიდან ესწრებოდნენ მის ლექციებს. მრავალი წლის მანძილზე ის კითხულობდა ლექციებს ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში და სტუდენტები ამბობდნენ, რომ როდესაც თამაზ ბუაჩიძე ლაპარაკობს, თვითონ ფილოსოფია ლაპარაკობს. ეს ისეთი შეფასება თვითონაც არაჩვეულებრივად უყვარდა სტუდენტები და სტუდენტების მიმართაც იყო უზარმაზარი ინტერესი იმ ურთულესი ფილოსოფიური პრობლემების მიმართ, რომელსაც თამაზ ბუაჩიძე ძალიან ნათლად, ხატოვნად და არტისტულად გადმოსცემდა.
Caspis Municipalității Sport Complexis Mșeneblopa Mimdinareops. Proiect regionul განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. Programis parglepsi sa ce dau sa ce brabistui strivuli dar bazi ca ketteba. Garda mi sa fitnessi sa da calat burtis sport dar baze bi moed scoba da mohteba zueli sa stumro șenobis reabilitațiet. Sport complexis sa reabilitațio sa mușa webi orieta strutmetic lista sa treși da izgo da mim dinare celis bolom de da sruldeba. Sa cartolus municipal rugamit arabis fondi, sopliu bankis da finanțebit ca spși ahorțele sportului complexis reabilitația reconstrucție. Proiectis parglepsi romlis ghidebuleba țaris. 1.600.000 lari გათვალისწინებული არის კალათბურთის, ჭიდაობის და სხვა სპორტული აქტივობებისთვის გათვალისწინებული ინფრასტრუქტურა. Ქალაქ რომის დაარსებისადმი მიძღვნილ ფესტივალზე საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფარუსნების გამოსვლამ განსაკუთრებული წარმატება მოიპოვა. Circo Massimos Moedanze, ansamblu ჩვენებურების სიმღერის ფონზე შესრულებულმა საბრძოლო ჩვენებამ საუკეთესო მონაწილის ტიტული მოიპოვა. Იტალიაში მოგზაურობის დეტალები კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა და შავფაროსნებმა ჟურნალისტებს გააცნეს. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, რომში წარმატებული გამოსვლის შემდეგ ქართველებმა ბულგარეთიდან და ევროპის სხვა ქვეყნებიდან სპეციალური მიწვევები მიიღეს. Უნდა გითხრათ, რომ 30 ქვეყნის წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას ამ ფესტივალში და ჩვენმა კოლექტივებმა საუკეთესო მონაწილის წოდება მოიპოვეს. Მე გულდასულით ვულოცავ მათ ამ წარმატებას და მინდა ვთქვა, რომ ასეთ ფესტივალებზე, ასეთ მასშტაბურ და მნიშვნელოვან ფესტივალებზე მონაწილეობა ერთ-ერთი საუკეთესო ხერხი არის იმისთვის, რომ ჩვენი ხელოვნება, ჩვენი კულტურა, კულტურის პოპულარიზაცია უფრო ეფექტურად და ინტენსიურად მოხდეს საზღვარგარეთ. Levandeli წერი ყველა წარმატებული იყო გამომდინარე იმ პროგრამიდან, ახალი პროგრამიდან, რაც იქ წარმოადგენთ ერთი და მეორე უკვე იქ დამკვიდრებული შავფაროსნების ასე ვთქვათ უკვე სტატუსმა. Უკვე ჩვენ საჩვენებელზე მოვიდა ჯგუფი იტალიელების ჯგუფი, რომლებიც კონკრეტულად ჩვენ სანახავად იყო მოსული. Ეს ძალიან დიდი წარმატება არის, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი ყოველს უკვე ფაქტიურად და ძალიან მახარებს ეს ყველაფერი.